სანზონის დასახლებაში 26 და 27 კორპუსების მიმდებარედ სკვერის რეაბილიტაცია დასრულდა. პროექტის ფარგლებში განათების სისტემა, საფეხმავალო ბილიკები, დასასვენებელი პავილიონები, სპორტული და საბავშვო მოედნები მოეწყო. გაკეთდა მაგიდის ჩოგბურთისთვის სივრცე და ჩატარდა გამწვანების სამუშაოები. პროექტის ღირებულებამ დაახლოებით 1.5 მილიონი ლარი შეადგინა. ძალიან სასიამოვნო გარემოა, ირგვლივ ბევრი საცხოვრებელი კორპუსია და პირველ რიგში აქ მცხოვრები ადამიანებისთვის შეიქმნა სივრცე, გარემო, სადაც შეუძლიათ დასვენება, განტვირთვა, არის სავარჯიშოები, ასევე ბავშვებისთვის არის ატრაქციონები გაკეთებული, საფეხმავლო ბილიკები, არის განათებული, ახალი ხე მცენარეები დაირგო თავისი სარწყავი სისტემებით, ყველანაირად მოწესრიგებულია და ძალიან მიხარია, რომ ამ ტიპის პროექტი განხორციელდა ნაძალადევის რაიონში. ჩვენ გავაგრძელებთ რეკრეაციული პროექტების გაკეთებას მთელი ქალაქის მასშტაბით, ყველა უბანში უნდა იყოს ასეთი სივრცეები, რომ ადგილობრივ მოსახლეობას პირველ რიგში ჰქონდეთ შესაძლებლობა განტვირთვის და დასვენების.